რა გითხრათ? რით გაგახავთ? Ani, bani da gani da dani zani da tanda tantani kani da lani da mani da me ღმერთო მაპატიე აპათია რაც კი მაბადია მაპატია მოდი ჩამხედე ამ თვალებში შიგნით ტბებია ჩაღამებული ყურები მყუდრო დღეებით ზღვის სიშორეში შუაღამის შემდგა ხარ თან ხარ თან არ ხარ ქვა ხარ და ქვაში ხმა ხარ და გავხარ აღმავალ ლოცვას რომელსაც ამხელ და რომლის დროსაც ტანიდან გახვალ შენ იმ ხელა ხარ და რა ხან ხშირი ცრემლების მალვა უმძიმდა მეტად რადგან შეიგრძნეს ამ ქალის ხვედრი რომელიც იყო მოკლულის დედა მოკლული იყო დღეს ჯვარზე ღმერთი ლიტერატურული გვირაბი გამოვყვებით ყოველ კვირას საღამოს 8 საათზე ახლა ეს გრძნობა უფრო მეტია ახლა ქარები არხევენ ტირიფს მე შენ გიამბობ ერთ ტრაგედიას და როგორც ბავშვი დავიწყებ ტირილს Moment თქვენ საკლო სიკვდილს ვეგებები რომ მეფე ვარ და პოეტი და სიმღერით უდები გამოვყვებით ყოველ კვირას საღამოს 8 საათზე ლევან ბუდაღაშვილის საავტორო გადაცემა ლიტერატურულ გვირაბში გვირაბში, რომლის ბოლოსაც ჩანს სინათლე. ლიტერატურული გვირაბი. ეს არის გადაცემა პოეზიასა და პროზაზე. ვისაუბროთ ქართულ და უცხოურ ლიტერატურაზე, თარგმანზე, ჟანრისა და რიტმის მრავალფეროვნებაზე, კლასიკასა და ავანგარდზე. ტრადიციულსა და თანამედროვეზე ყველაფერზე რაც კი კაცობრიობას უთქვამს და დაუწერია გამოვყვებით ყოველ კვირას ლიტერატურულ გვირაბში გვირაბში რომლის ბოლოსაც ჩანს სინათლე გამარჯობათ მოგესალმებით დღეს კვირაა და მოგეხსენებათ კვირაობით ჩვენ გვაქვს ლიტერატურული გვირაბი გადაცემა გვირაბი რომლის ბოლოსაც ჩანს სინათლე რომელიც ბოლოსაც გვინდა დავინახოთ სინათლე. ამ გადაცემის სპონსორია მამაკაცის ბრენდი, ტანსაცმლის ბრენდი სარარი, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა ამ ბრენდს და ამ ადამიანებს, ასეთ კარგ საქმეში რო გვეხმარებიან. და მოკლედ როგორც უკვე შევთანხმდით ამ ორ წინა გადაცემებში, როგორც უკვე ჩამოვყალიბდით და ნელა ავიღეთ მიმართულება და გეზი, ჩვენ ვაპირებთ ცოტა პრობლემატურ საკითხებზე ვისაუბროთ და ცოტა ისეთ თემები წამოვწიოთ წინ რაც არა მარტო ჩვენ რაც უნდა აწუხებდეს ზოგადად კაცობრიობას და მით უმეტეს სახელმწიფოს და მით უმეტეს ადამიანებს. ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ჩემი აზრით ცოტა მძიმე თემა და რთული თემა არის სახელმწიფოსა და ლიტერატურას შორის დამოკიდებულება, წიგნსა და მთავრობას შორის დამოკიდებულება. ანუ ადამიანების დამოკიდებულება, იმ ადამიანების დამოკიდებულება, რომელთაც აბარიათ ქვეყნის ბედი, ქვეყნის მიმართულება, ქვეყნის გზა და ამ ადამიანების ურთიერთობა ლიტერატურასთან. ნამდვილ ლიტერატურასთან, სრულ ლიტერატურასთან, ამას ყველაფერს გავარკვევთ, შევეცდებით გავარკვიოთ. ჩვენს დღევანდელ სტუმართან ერთად, ჩვენი დღევანდელი სტუმარი გახლავთ პოეტი ბატონი ვაჟა ოთარაშვილი. გამარჯობათ ბატონო ვაჟა. გამარჯობათ მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისათვის. ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვთანხმდით და მოხვედით ჩვენთან გადაცემაში და მოკლედ როგორც გადაცემამდე ვისაუბრეთ ბატონო ვაჟა და როგორც ახლაც ვისაუბრეთ ჩვენ გვინდა ცოტა ესეთი პრობლემატურ საკითხებს შევეხოთ. მაგალითად, ერთ-ერთი ყველაზე ჩემთვის მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემა არის, ზოგადად როგორც საუბრობდით, ქვეყანაში რა დამოკიდებულება აქვს მაგალითად ნებისმიერი ქვეყნის ლიდერს, ხო? ჩვენ გაგვიძლია ეპოქები, ვიცით ეპოქები, როდესაც ქვეყნის ლიდერები, მთავრობები ხან კბილებით იცავდნენ ამა თუ იმ ლიტერატურულ მიმდინარეობას, მიმართულებას, ხან პირიქით, ებრძოდნენ ცდილობდნენ რომ განადგურებულიყვნენ და დღეს რაღაცა ცოტა ისე გამოჩნდა და ცოტა ისე ჩანს რომ თითქოს აი ძალიან შეხმატკბილებულად არასწორი ლიტერატურა და
ეს რაღაცა მთავრობა რაღაცა შეხმატკილებულად ძალიან ხელს უწყობს აბსოლუტურად სხვა თემას, აბსოლუტურად სხვა რაღაცების პროპაგანდა ხდება. ლოგიკური იქნება ეს ყველაფერი მიზანმიმართულად რო ჩავთვალოთ და მოდი ამ თემით დავიწყოთ პირველ რიგში სახელმწიფო და შემდეგ უკვე გავყვეთ ნენელა და განვიხილოთ. ადრე როგორ იყო დღეს როგორ არის? დიახ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან აქტუალური თემა. მე მინდა დავიწყო ცნობილი ბიბლიური სიტყვებიდან, რომ პირველი იყო სიტყვა და სიტყვა იგი იყო ღმერთთან. რომ სიტყვას ყველაზე დიდი ღვთიური ენერგეტიკა გააჩნია. სიტყვით გამოხატავს ადამიანის სიყვარულს მეორე ადამიანის მიმართ. სიტყვით უცხადებს ერთი სახელმწიფო მეორეს ომს. სიტყვაზე დიდი ღვთიური ენერგიის მატარებელი ამ ქვეყანაზე არაფერი არ არის და ბუნებრივია რომ სიტყვის მსახურები, ანუ სიტყვის ქვეშეთის საიდუმლო მისტერიული მსახურები, საიდუმლოს მისტერიული მსახურები არიან მწერლები. სიტყვის მსახურება ქურუმული ცოდნა ოდითგანვე უძველესი დროიდან იყო აღმატებული და მას ყურს უგდებდა ერიც და ბერიც. თუ დღევანდელობას შევადარებთ ჩვენ, შეიძლება ასეთი პარალელი გავავლოთ, რომ როდის უფრო იყო ახლოს უფალთან ქართველი ადამიანი, მაშინ როდესაც ვეფხისტყაოსანი შეიქმნა, ან ვეფხის დამოყმის ბალადა, თუ რაღაცა პასკვილები, რითაც ქართველ წმინდანებს, თამარ მეფეს, წმინდა ნინოს, 100,000 მოწამეს, რომელმაც კალასხიძე არ დააბიჯა ფეხი მაცხოვრის და ღვთისმშობლის ხელთუქმნელ ხატებს. მაშინ უფრო ახლო იყო ღმერთთან თუ დღეს არის. და შესაბამისად, ქართული მწერლობის შედევრებიც სწორედ იმ პერიოდში იქმნებოდა, როდესაც უფალთან იყო ერი ახლოს. ეს ზოგადად. ეხლა კონკრეტულად. რა თქმა უნდა, თითოეული პიროვნება თვითონ წარმართავს თავის სამწერლო პოლიტიკას, ანუ თავის შემოქმედებას, მაგრამ უპირველესი მწერლის დანიშნულებაა, რომ მას უყვარდეს თავისი ერი და იყოს უპირველესი დამცველი ეროვნული ღირებულებებისა. წერლობა თუ ჩვენ გადავხედავთ ჩვენ ცნობილ გასული საუკუნის ერის მამებს, ეს იქნება ილია ჭავჭავაძე, აკაკი წერეთელი, ვაჟა ფშავა და უფრო ადრე დავით გურამიშვილი, სულხან საბა. ნახავთ, რომ უპირველესი ქართული ცნობიერების დამცველები იყვნენ. და ალბათ სოფლიოს ვერც ერთ პოეტურ თუ პროზაულ ქმნილებაში ვერ ვნახავთ ისეთ სახარებისეულ სიტყვებს დოქტრინას, როგორც რაფიელ ერისთავმა დაგვიტოვა, როგორც უფალი სამშობლო ერთია ქვეყანაზე და ვერ ნახავთ ვერც შექსპირთან ამას, ვერავისთან. აი ასეთი მიმართებით მოაღწია დღევანდელმა საქართველომ ჩვენამდე. სამწუხაროდ ჩვენ და გლობალიზაცია, როგორც უკვე მოცემული რეალობა და ის საინფორმაციო ტექნოლოგიათა სიჩქარეები, რომელიც რაღაც კოლოსალურ სისწრაფეები გააჩნია, კაცობრიობის ცნობიერების დაღუპვას უფრო ემსახურება, ვიდრე ვთქვათ განათლებას, ვიდრე საკაცობრიო ღირებულებების დაცვას. და სამწუხაროდ ჩვენ და თითქოს ის მე-20 საუკუნის მწერლობაც, რომელმაც უდიდესი შედევრები დატოვა, მიინავლა და დღეს აღარ იქნება სინამდვილეში ის დიდი შედევრები, რომელიც ჭირდება ეპოქას. და უპირველესი შედევრი უნდა ეპოქას პასუხობდეს, ეპოქის ტკივილს, ხალხის სატკივარს უნდა ითავისებდეს. რატომ აიტაცა გასული საუკუნის 70-იან 80-იან წლებში ქართველმა ერმა ჭაბუამი რეჯიბის უკვდავი დათათუთაშხია? იმიტომ რომ მსგავსი ნაწარმოები, მე ვფიქრობ, სოფლიო პროზაში არც მეგულება და ნამდვილად ჩვენ რო ქვეყანა ყოფილიყავით და
აქედან ზოგიერთ კაკებეშნიკს არ მიეწერა ანონიმი, ჭაბუღამი რეჯიმს ნობელის პრემია ექნებოდა. სხვათა შორის ის ვაიმწერლები ცოცხლები არიან, ვინც ეს ანონიმი მიწერეს. და როდესაც კითხულობ დათა თაშხიას, ან კითხულობ ოთარ ჭილაძეს ყოველმან ჩემმა მპოვნელმან, ან გოდერძი ჩოხეთს აი სულ ახლახან გარდაცვლილ ჩვენ ძმას, ნახავთ რომ როგორი დიდი ქართული გული ქონიათ. როგორ იცავენ, როგორი მეციხოვნეები არიან ქართული სულიერების. მე აღარ ვლაპარაკობ ახლა ილიაზე, სულხან-საბაზე, რუსთაველზე, გრიგორ ხანძთელზე და ცურტაველზე. აი, როგორი მეციხოვნეები არიან, როგორი თუნდაც მწერალი იყოს უმნიშვნელო და აი დატოვოს ისეთი შესანიშნავი შედევრი, როგორც რჩეულიშვილის უსახელო უფლის ციხელია, მაგრამ თავისი სამშობლოს კონგურებზე შეიძლება ჩაიკეცოს. ქართველი მწერალი ვესად ვერ გაიქცევა. ქართველი მწერისთვის ზეცა ქართული არის მისი სავანე და მიწა მისი საფლავი. და სამწუხაროდ ჩვენ და დღევანდელი ეპოქა იმით არის განსხვავებული, რომ ეროვნული თვითონ დამოუკიდებლობა მოიპოვეთ, მაგრამ ეროვნული პოლიტიკა კი არ მიდის ქვეყანაში, ანტიქართული პოლიტიკა მიდის. ფაქტიურად 20 წლის განმავლობაში ქართული ცნობიერება, ქართული სულიერების დანგრევა ხდებოდა. სხვადასხვა მთავრობა სხვადასხვანაირად ანგრევდა. დანგრევა მიდიოდა უპირველესად განათლების სისტემისა. გამოყარეს თემაზე ბატონოზე ცოტა შემდეგ ვისაუბროთ, განათლებაზე ცალკე მინდა რომ ვისაუბროთ. უბრალოდ ახლა მინდა რომ ისეთ რა კუთხით წავიდეთ, იცით რომ ფაქტიურად, ეს ყველასთვის აღიარებული პოსტულატია ფაქტიურად, რომ მწერლობას და ზოგადად წერას და წიგნს შეუძლია კი არა და მისი პირველი დანიშნულებაც და ვალიც ეს არის და ის ქმნის ადამიანს როგორც რაღაც ღირებულებას. ხო ხდებით, რომელმაც შემდეგ უნდა შექმნას უკვე ეპოქა, ხო? დღეს მაგალითად დღევანდელი ეპოქა არის დამსახურება დღევანდელ ამ სივრცეში ამ დროში მცხოვრები ადამიანების, ხო? ეს ადამიანები ქმნიან ამ ეპოქას, სადაც ჩვენ ვიმყოფებით, სადაც ჩვენ ცხოვრობ და რაზეც შემდეგ უნდა ისაუბრონ შემდეგ კიდე თაობებმა, ხო? აი ამ ეპოქაში რა იყო პერიოდი, აი თქვენ ისაუბრეთ გასულ საუკუნეებზე, ვისაუბრეთ ადამიანებზე, რომელთა ერთადერთი დანიშნულება, ერთადერთი მიზანი იყო აი რაღაც ქვეყნის სადარაჯოზე დგომა, იმის მაჯისცემაზე მიყურადება და ეს ყველაფერი ამოძრავებდათ, ხო? და აქედან იქმნებოდა სწორედ ის მარგალიტები, რაც იქმნებოდა, ხო? აი დღევანდელ დროში, დღევანდელ ეპოქაში ჩვენ რო გადმოვიდეთ, ხო? რა მიზანი ამოძრავებთ, თქვენ როგორ გონიათ, რა მიზანი ამოძრავებთ ადამიანებს, რომლებიც ამ თემას შეეჭიდნენ, აი ამ კუთხით მუშაობენ, ამ რაღაცას ქმნიან და წერენ, ხო? იმათაც ყავთ რაღაც თავისი მიზანი, თავისი იდეა, რასაც ისინი ემსახურებიან. აი, თქვენ რა გონიათ, რა არის ეს იდეა, რასაც ისინი ემსახურებიან დღეს? დღეს საქართველოში ეროვნული კულტურის სახელმწიფო პოლიტიკა არ არსებობს. ისევე როგორც ჩვენი ქვეყნის ხელისუფლებები, გაყიდულები, ისევე კულტურის სახელმწიფო პოლიტიკაც არის ანტიქართული და შესაბამისად ანტიქართული სახელმწიფო პოლიტიკა ისეთი მძლავრი ინფორმაციული საშუალებებით, როგორიც არის ტელეკომპანიები, ქართული ტელესივრცე და ეს ყველას არ შეეხება, რა თქმა უნდა, მედია კავშირ ობიექტივს და არ შეეხება საპატრიარქოს რადიო ერთსულოვნებას. ფაქტიურად ჩვენი მტრების ხელშია და მიდის ანტიქართული პროპაგანდა და შესაბამისად სამწერლო ღირებულებებიც შექმნეს ამ ტელეპოლიტიკის შედეგად. ანუ მე მათ უწოდე ტელებიჭუნები. ანუ ტელეცნობადი სახეები, ვითომ მწერლები, რომლებიც ფაქტიურად ანტიქართულ საქმეს აკეთებენ. რომლებიც ფაქტიურად ეროვნული ღირებულებების დანგრევას ემსახურებიან თავიანთი შემოქმედებით. დღეს წიგნის გამოცემა ძალიან ადვილია, თუ ყავს სპონსორი, ან თუ გაქვს ფული, ცენზურა არ არსებობს, რაც გინდა წერე, ვისაც გინდა აგინე, როგორც გინდა დამარხე, ან გინდა ცაში აიყვანე, ამდენად არ არსებობს ლიტერატურული ფილტრაცია, სამწერლო ფილტრაცია, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ ღირებული ნაწარმოები გავარჩიოთ უღირსისაგან. და ამ უღირსი ნაწარმოების, ანუ
ისევე როგორც ჩვენ უყურებთ რომ თანამდებობის პირები ინიშნებიან ყველაზე სუსტი პიროვნული თუ პროფესიონალური თვისებებით, ანუ ამას როგორც აი თქვენი სამედიცინო რადიო, პირველი სამედიცინო რადიოა და სამედიცინო ტერმინით კონტრსელექცია ქვია, აი კონტრსელექციით ხდება მწერლობის შერჩევა, თორე დღეს საქართველოში არის ბევრი ახალგაზრდა ნიჭიერი მწერალი, რომლის არც სახელი და გვარი არ არის ცნობილი, შეიძლება არც ნაწარმოებები არ არის დაბეჭდილი ისე ფართოდ პრესაში, ლიტერატურულ პერიოდიკაში. სამაგიეროდ მე ხლა იმ ტელebიჭუნებს არ გაუწევ იმას რა ქვია კიდევ ერთხელ რეკლამირებას მათ გვარების ჩამოთვლას არ დავიწყებ რომლებიცაც მაპატია და საკუთარ დედასთან სექსზე წერენ, საკუთარ ბებიის გაუპატიურებაზე წერენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ასეთი მაპატიეთ, აი ასეთი მწერლების დაფინანსებას ახდენს დღევანდელი ჩვენი კულტურის სამინისტრო და როგორც მე უწოდე თემურლენგის აული გურამოდიშარიას კულტურის სამინისტრო. აი ასეთი მწერლების მარტო დაფინანსება კი არ ხდება, არამედ მათი ამ შედევრების ბჭყალებში უცხო ენაზე თარგმნა ეს იქნება გერმანული, ინგლისური, ფრანგული, ფრანკფურტის, ლონდონის და სხვადასხვა წიგნის ბაზრობებზე წაღება ამ წიგნების, ვითომ ესე იგი საქართველოს არ ყავს არც პროზაიკოსები, არც პოეტები, არ არის პოეტები. აი ამ უბედურებაშია ქვეყანა ჩავარდნილი. ისევე როგორც უსახური სახეები არიან ხელისუფლებაში, ისეთი უსახურ მწერალთა კოჰორტას, მწერალი ბჭყალებში, იმიტომ რომ მე მათ მწერლას ვერ დავარქმევ, ანუ ასეთ ტელebიჭუნათა მოღალატურ კოჰორტას ქმნის ხელისუფლება. აი ამ უბედურებაშია დღეს საქართველო ჩავარდნილი. ეს არის ყველაზე სამწუხარო ფაქტი და მეორე სამწუხარო ფაქტი ის არის, რომ სწორედ საზოგადოება მომავალი თაობა. აი ეს ჩვენი სკოლის მოსწავლეები იქნებიან თუ სტუდენტები იქნებიან. ამათ იცნობს და ის ჭეშმარიტი მწერლობა სადღაც ისე გვერდზე რჩება, როგორც ვარსკვლავი ღრუბლებში. წარმოგიდგენიათ, ანუ ნამდვილ ლიტერატურასთან შეხება მათ არ აქვთ. ეხლა კიდევ ერთი მთავარი საკითხი, რომელზეც თქვით რომ მე ვისაუბროთ. განათლება უპირველესად განათლება პიროვნების გემოვნებას ხვეთს და მასში ზრდის იმ ეროვნულ თვალთახედვას, რითიც მანამდე მოსულა მთელი თაობები. და რა ხდება? როდესაც შენ ამოიღებ ვეფხის და მოყმის ბალადას, გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებას, როცა ბაშიაჩუკს ამოიღებ, როცა ვაჟა-ფშაველას სტუმარ მასპინძელს ამოიღებ და ამას ამ ყველაფერს და გადაწევ გვერდზე და ვიღაც აი ამ ტელebიჭუნების ნაწარმოებებით გატენავ და იგივე ამ ბედოვლათი კულტურის მინისტრის ბრძნული გამონათქვამებით განათლების პროგრამას, ბუნებრივია რომ თაობაც უცოდინარი მოვა. ეს არის მთელი ჯაჭვი, რაც იწევს. ეს არ დაწყებულა ამ პერიოდში, ამ რაღაცა ამ ახლო წარსულში 2-3 წლის ამბავი ეს არ არის. არა, ეს მე ვიძახი იმ 20 წლიან პერიოდზე დაახლოებით და განსაკუთრებით ნაციონალური ბანდის პარპაშის ბოლო 9-10 წლიან პერიოდში და სამწუხაროდ დღეს არ შეცვლილა პოლიტიკური გეზი, ნაციონალური მოძრაობა და ცნება ერთ და იგივეა, ხო კი ბატონო, ამიტომაც სამწერლო შედევრთა პოპულარიზაცია, ჭეშმარიტ სამწერლო შედევრთა პოპულარიზაცია, რომელსაც ეროვნული ღირებულებები გააჩნია, ჩვენ და სამწუხაროდ არ ხდება. აი ხო იყო კომუნისტური პერიოდი. მე მახსოვს კომუნისტურ პერიოდში დაბეჭდილი, სისკარში დაბეჭდილი დათათაშხია, როცა თითოეულ საგაზეთო ჯიხურთან რიგი იდგა, როდის მოიტანდნენ ჟურნალ სისკარს, რომ ეყიდათ შემდგომი ნომერი, რომ წაეკითხათ ეს. ასევე ოთარ ჭილაძის ყოველმან ჩემამპურ, ასევე გურამ დოჩანაშვილის კაცი რომელსაც და ასე და ამგვარად. მაგრამ დღეს ეს ყველაფერი ჩაქრა, იმიტომ რომ ვეღარ შექმნი შენ, ან თუ იქნება, არ არის კულტურის სახელმწიფო პოლიტიკა ისეთი ეროვნული, რომ შენ ეროვნულ იმ მასასთან მიიტანო, იმიტომ რომ სიტყვა და მწერლობა ეს არის შენი უპირველესი ბალავარი. მე წერგან თქვი და ვიმეორე. როგორც აგაგი ამბობდა, არც მიწისა ვარ, არც შუამავალი, შუა კაცი ვარ უბრალოდ. გეთანხმებით აბსოლუტურად და კიდევ აი ანუ რაზე მინდა გავამახვილოთ ყურადღება რა, წეგანაც დავიწყეთ მაგ თემაზე საუბარი. მაგალითად, როდესაც ილიამ გზავრის წერილებს წერდა, ხო, ილიას გზავრის წერილები არის ზუსტად იმ მომენტში, იმ დროში ყველაზე მეტად გამოხატვა
ნამდვილი ქართველი ადამიანისა, როგორ უნდა ყოფილიყო, ანუ რა ხმა უნდა ქონოდა ქართულ კაცში, ნებისმიერ იმაში მოქალაქეში სახელმწიფოებრივ აღქმას, ანუ როგორ უნდა აღექვათ სახელმწიფო, ხო? და ამას ზუსტად დაასვა, ცოტა უხეშად რო ვთქვა, დაასვა პირდაპირ ეს მგზავრის წერილები, ხო? ანუ იმ ეპოქაში იმ ადამიანების ცნობიერებაში პრობლემები ამ კუთხით იბადებოდა, ხო? საერთოდ მე ვფიქრობ არა, აქ ერთი საინტერესო მომენტია, ლევან. როდესაც მგზავრის წერილებს ქმნის ილია ჭავჭავაძე, იგი მოხუცებული კი არ არის. ეს არის 23, 22, 24 წლის ყმაწვილი. ხო, და აი ზუსტად მაგ იგივე ის ცნობილი მამაო ჩვენო, რომელიც სხვათა შორის 1 იანვარს აქვს დაწერილი ახალგორში. 21 წლის ამ დაწერა, ანუ სულიწმინდა მასზე გადმოსული. კი. და მგზავრის წერილებს როცა წერს, სადღაც მლეთასთან ხვდება იგი ლელდღუნიას. ხო, არა, ლელდღუნიას და ეს ლიტერატურ პერსონაჟი. ხვდება ძველი და ახალი თაობის შეხვედრა. ილია მოდის აქედან და იქით მიდის გენერალი ორბელიანი. და მამათა და შვილთა თაობა ხვდება და მაშინ იბადება ეს იცი, რომ თაობათა შორის არის ხიდჩაღეტეხილობა და ილია ფაქტიურად ხიდჩაღეტეხილობას კი არა, ხიდის ამოვსებას ემსახურება, რომ თაობათა შორის ჯაჭვი უნდა იყოს. და ყოველთვის ვიძახი მეც რომ ქართული კულტურა პერიოდებად არ დაიყოფა, იმიტომ რომ ეს არის ერთიანი ჯაჭვი. ერთიანი ჯაჭვი უხსოვარი დროიდან დღემდე. მაგრამ ჩვენ მომავალმა თაობამ, დღევანდელმა მწერლებმა ეს ჯაჭვი, უпростоრად ჯვარი მწერლისა უნდა ვზიდოთ, რომ ეს ჯაჭვი არ გაწყდეს. და ვისაც არ ესმის, რა არის ეროვნულობა, ეროვნული ღირსების დაცვა, ეროვნული თვითმყოფადობის შენარჩუნება და წერს ამ გაუკუღმართებულ ეს არის ესე იგი ამაზრზე იცით ეხლა ასეთი თქვათ ინტიმური სცენები ქართულ წერლობაში უამრავი შეგვხვდება ძველშიც და ახალშიც გინდა რობაქიძე ავიღოთ, გინდა ჯავახიშვილი ავიღოთ, გინდა კონსტანტინე გამსახურდია ავიღოთ და აქეთ რამ გოგლანიძე ცხები მაგრამ დააკვირდით როგორ არის ეს ყველაფერი ხო? ყველაფრის გაშიშვლება ხომ არ შეიძლება რა. აი ადამიანი ცხოველის გარეთი განსხვავდება. აი მარტივ ისეთ უხეშ შედარებას გავაკეთებ. ტუალეტები არის მოფარებულ ადგილზე ისე რომ ხო შეიძლება ტუალეტი გაიტანო ეზოში და შუშაში ყველა მოყუროს არა? ხო არის რაღაცა ისეთი რომელიც არ შეიძლება რომ დაინახოს. ხო, ეთიკის ნორმები, რომელიც არ უნდა დაიღოს. აი, შინაგანი, ხო? და უფალმა შექმნა ხატად თვისად და სახედ თვისად ადამიანი. და როდესაც აი ამ ადამიანურ ღირებულებებს ვკარგავთ ჩვენ და როდესაც მithumetes წერალი, რომელმაც სწორედ ეს ღვთიური ღირებულებები უნდა დაეცა, რომ სიტყვა იგი იყო ღმერთთანა და სწორედ ეს სიტყვის ქვეშეთის საიდუმლობა უნდა ამოუტანო, აი როგორც ფსკერიდან ეს ძვირფასი ამოუტანო და შენ ეს მიუტანო და შენ პირველი როცა არღვევდა გაუკუღმართებულ სექსს ეწერდა საკუთარ მშობელთან და საკუთარ ბებიასთან და საკუთარ დასთან, აი ეს არის უბედურება. და ეხლა მეორე მომენტი, როდესაც ამნაირ ბილწ ბინძურ სამწერლო შედევრებს ბჭყალებში TBC ბანკის ეს მესვეული კიდე იმითი რა ქვია საბას პრემიებით ყვებავს ხო ეს უკვე ეგ არის უკვე ის კერძო სტრუქტურა რომელიც რა თქმა უნდა ქმნის ამინს გასაგებია მაგრამ მე როგორც მწერას მაქვს უფლება შევაფასო თუ არა იმიტომ რომ ეს არის ჩემი ქართული ცნობიერების წინამდე მიმართული კი ბატონო უბრალოდ საქართველოს ყავდა ერთი ძალიან ცნობილი მეცენატი შეიძლება იმაზე დიდი ფული ჰქონდათ ზოგს რო აქ დღეს ბანკებში და ბანკირები ქვიათ ქართველი შვილი ძალიან დიდი იმიტომ რომ სერიოზული ბიზნესი გააჩნდა ავღანეთში სერიოზული ბიზნესი გააჩნდა ირანში პარიზში და ერთ-ერთ წვეულებაზე თავის მეგობრებს უთხრა რომ აი რა გავაკეთო კაცო აი ესეთი სასახლე ავაგე აი თქვა იქ ესეთი სახლი ავაშენე იქ კონსტანტინოპოლში ზღვის ნაპირზე ესეთი ის ავაგე იქ აი რა გავაკეთო რო აღარ ვიქნებიო თქვა 100 წლის მერე 200 წლის მომიგონონო რა და დაჭეს აი ღირებული რამე გავაკეთო რა აი ვინმე ოქროსის გავაკეთო ერთმა უთხრა რა ერის ყველაზე დიდი საუნჯიაო ვეფხისტყაოსანი
მოდი ერთი რა ხო უყურებ როგორი ერთი ძვირფასი გამოცემა გააკეთეო და დღეს ჩვენ ქართველებს აქვს ქართველი შვილისეული ვეფხისტყაოსნის გამოცემა აი მე-19 საუკუნის პერიოდის უნიკალური გამოცემა იმისი აღარც უფრო არსებობს ანუ არ არის აუცილებლად ახალი რაღაც შექმნა შესაძლებელია ძველი გააკეთო ძალიან კარგად და ლამაზად ხო მე ამით კერძო მაგალითი მოვიყვანე არა აუცილებელია რა მაინც და მაინც ვეფხისტყაოსანი მაშინ გამოცემის პრობლემა იყო დღეს გამოცემის პრობლემა არ არის ასე პირდაპირ ნუ გაიგებთ თქვენ რომ ჯობია ძველი გამოვცეთ ახლა სულხან-საბა და მორჩა ახალი აღარ არის საჭირო არა შენ ღირებულს უნდა შეუწყო ხელი და არა იმას რომელიც შენ ქართულ ცნობიერებას ანგრევს აი ამ ცნობიერებაზე წეგან დავიწყე და ცოტა ვერ ჩამოვაყალიბე აზრი მოკლედ აი ამ ცნობიერებაზე რომ ლიტერატურა ზოგადად გამოხატავს იმ ეპოქის იმ ადამიანების ცნობიერების პრობლემებს ხო ფაქტიურად რა აწუხებთ იმ ეპოქაში და აი ძალიან მიკვირს რა იმიტომ რომ მეც ამ ქვეყნის მოქალაქე ვარ ამ ქვეყანაში ვცხოვრობ ჩემ გარშემოც იგივე ხალხი ტრიალებს რა ხალხიც სხვების გარშემო იმ ადამიანების გარშემო რომლებიც დღეს რაღაცებს ქმნიან და ძალიან მიკვირს და მე პირადად ვერ აღმოვაჩინე აი გარკვეული და აი ძალიან ცალკეული რაღაცა ამოვარდნილი მაგალითებისა ხო გარდა ამისა ვერ აღმოვაჩინე ის პრობლემები საზოგადოებაში რა პრობლემებზეც მაგალითად შეიქმნა აგერ ზემოთ ხსენებული ძალიან ბევრი ცუდი ლიტერატურა და აი კითხვა მიჩნდება უბრალოდ რა რომ ეს არის ამ ქვეყნის უმთავრესი პრობლემა იგივე ბოდიში და იგივე რაღაცა სექსის არ ქონა ან გადამეტებული რაღაცა უბედურებები ან სურვილების ვერ მართვა ეს არის ამ ქვეყნის პრობლემა მართლა ეს არის ამ ქვეყნის პრობლემა თუ ეს გამიზნულად და სპეციალურად იქნება რაღაცა თემების დასამუშავებლად და რაღაც თემების სასამუშავებლად იმიტომ რომ ნუ სიტყვას აგერ წეგან თქვენც აღნიშნეთ რომ სიტყვას უდიდესი ძალა სიტყვა არის მე პირადად ასე მგონია და ასე ხსნი ხოლმე რომ სიტყვა არის მომავალში გატყორცნილი ნასროლი მესიჯი რაღაც რომელიც უნდა გადაეცეს შემდგომ თაობას არ გვინდა ჩვენ რაღაცას რო ვლაპარაკობთ მამები საკუთარი შვილებისთვის აუბრობენ ხო ეს ხო მარტივი გასაგები და ასახმელია და ანუ მე უფრო შთაბეჭდილება მიქმნება და ჩნდება საშიშროება რომ ეს მომავალი თაობისთვის გამიზნულად იქნება რომ დაიკარგოს ის თემები რა თემებზე ზოგადად მე სახელმწიფოები შენდება მე ასეთი შთაბეჭდილება მიჩნდება აი თქვენ როგორ ფიქრობთ რა გონია და გიპასუხებთ კიდევ შორიდან დავიწყებ რომ არ ყოფილიყო რუსთაველის ვეფხისტყაოსანი ჩვენ ისე სრულყოფილად არ გვეცოდინებოდა მე-11-მე-12 საუკუნე და ამ რენესანსის ეპოქის ის დიდი მაგიური საიდუმლოებები ვერც ერთი მე ისტორიე ვერც ერთი მემატიანე ამას ვერ აღწერდა ეს ერთი და მეორე თქვენ აბსოლუტურად სწორედ ახსენეთ სიტყვა გამიზნულად დიახ გამიზნულად ხდება ქართული ცნობიერების დანგრევა საქართველოსი როგორც მართლმადებელი ტრადიციული ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყნის ცნობიერების დანგრევა და ეს ხდება გარკვეული მსოფლიო ძალების მიერ რომლებიც ანგრევენ არა მარტო ქართულ ცნობიერებას არამედ ზოგად საკაცობრიო ღირებულებებსაც ზოგად საკაცობრიო ღირებულებების დანგრევა ევროპული და ამერიკული სახელმწიფოს დანგრევის მაუწყებელია ეს დღეს არა მაგრამ უკვე დაწყებულია ეხლა არ ჩანს უბრალოდ გონია ისევე საპიაროდ გაბჭყალებული ქალაქები რომ ეს წინსვლა ეს არაფერი წინსვლა არ არის და როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ რომ რატო ხდება ასე აი ასეთი ნაწარმოებების შექმნა მე გეტყვით რომ ეს სპეციალურად გამიზნულად დამუშავებული ნაბიჯებია გარკვეულ ლაბორატორიებში დახვეწილი ფსიქოლოგიური და ასე შემდეგ ტესტებით და წახალისება ხდება სწორედ ასეთი სუბიექტებისა რომლებიც ასეთ გადახრილ სექსზე ასეთ ანტიქართულ ანტიმართლმადიდებლურ და საერთოდ ანტისაკაცობრიო ღირებულებების პროპაგანდას ეწევიან. ამას ხელს უწყობს ის, რომ ამ მსოფლიო ძალების მიერ ქართული ტელეარხები ფაქტიურად ნაყიდია და ხელშია ჩაგდებული და ის ეროვნული ღირებულებები, რომელზეც დგას ქართული სახელმწიფო, რომლითაც უნდა გაძლიერდნენ მომავალი თაობები, რომლითაც უნდა გააგრძელოს მომავალში სულა საქართველოს ფაქტიურად გვერდზეა ჩაჩოჩებული. მე მიხარია რომ ეხლა თქვენმა რადიომ ეს გადაცემა დაიწყო და ამ თემაზე დაიწყო, რომ დღეს არის ქვეყნის ყოფნა არ ყოფნაზე ლაპარაკი. მაშინ როდესაც
მე გასულ წლებში წერდი სხვათა შორის ჯერ კიდევ 2002 წელს ერთი ესეთი ლექსი მაქვს მტრები მშვიდობის ალყას გარტყავენ ამის შემყურე გადაირევი და რატო როდესაც მტერი შემოდიოდა თქვა ადრე ეს იქნებოდა მე-16 თუ მე-17 სახლი მტკერს ხედავდი და თქვა მახვილით თოფით ფარით შუბით დაუხვდებოდი დღეს ეს მტერი არ ჩანს ეს მტერი არის ის საინფორმაციო საშუალებები და ის გარკვეული ორგანიზაციები რომლებიც ფინანსდებიან უცხოეთიდან სწორედ ეროვნული ქართული ღირებულებების, ეროვნული ქართული ცნობიერების მოსასპობად. ამას ღიად ვაცხადებ მე. და არაერთხელ ჩემ ინტერვიუში მიტყვია. ეს არის ის ცენტრები, რომლებიც ანგრევენ არა მარტო საქართველოს, არამედ საფრანგეთსაც, ესპანეთსაც, იტალიასაც, ამერიკის შეერთებულ შტატებსაც, ინგლისსაც, აი ეს კონსერვატიულ ქვეყანას და ფაქტიურად გამოხრეს. სხვათა შორის უნდა აღინიშნოს, რომ პოლ ვალერი გასული საუკუნის ჯერ კიდევ 30-იან წლებში წიგნი მე ქართულადაც გამოვიდა უფრო მოგვიანებით. წერდა ევროპის სულის კრიზისი და საკმაოდ სქელტანიანი წიგნი გამოსცა. სადაც ამ ყველაფერს ახსენებს და აღწერს. ჩვენ ის ევროპა მიგვაჩნია ის იმ ჯვაროსნების რაინდულ ევროპად, რომლითაც 200 ვერს გადიოდა ჭენაობით რაინდი, რომ მე მასთან, რა ქვია, მანდილოსანთან დაეჩოქა და ვარდი მიერთმია. ეს ღირებულებები სამწუხაროდ აღარ არის და სწორედ აი ასეთმა ანტისაკაცობრიო ცენტრებმა დაანგრიეს მსოფლიო ცნობიერება. როდესაც საქართველოში ისეთ ტრადიციულ ქვეყანაში, ისეთ ღვთისმშობლის წილხვედ ქვეყანაში შენ ღებულობ ეხლა შეიძლება არ უნდა ითქვას პოლიტიკაზე, მაგრამ ანტიდისკრიმინაციულ კანონს და ამაზე მწერლობიდან არ არის ფართო გამოხმაურება. აი ამ თემაზეც ვსაუბრობ, იმიტომ რომ დააკვირდით თქვენ სწორედ ამ პედარასტობაზე, მამათმავლობაზე გაუკუღმართებულ სექსზე მანამდე აწერინებდნენ იმ წერლებს, ანიჭებდნენ პრემიებს, უცემდნენ დიდი ტირაჟით წიგნებს, უბეჭდავდნენ ჟურნალში, უწყობდნენ პრესკონფერენციებს, პრეზენტაციებს, უცხოეთში აგზავნიდნენ და ასე შემდეგ და ამიტომაც იდეოლოგიური ფონი შექმნეს საზოგადოებაში, ეს ჩვეულებრივი ამბავია. და ეს არის დამღუპელი, ხო? უპირველესად ქართული მწერლობაც და საერთოდ მსოფლიო მწერლობაც საკაცობრიო ღირებულებების დაცვას უნდა ემსახურებოდეს. ყველა დიდი მწერალი იქნებოდა ეს ფოლკნერი, იქნებოდა დოსტოევსკი, ჰემინგუეი, ტოლსტოი თუ სხვანი, პიერ გამარა თუ ვინც არ უნდა ვახსენოთ შექსპირი მსოფლიო ღირებულებების, საკაცობრიო ღირებულებების დაცვას ემსახურებოდა. მოდით ახლა რეკლამაზე გავიდეთ და შემდეგ დაბრუნდეთ და გავაგრძელოთ ისევ საუბარი. კი ბატონო. თქვენ უსმენთ საავტორო გადაცემას ლიტერატურული გვირაბი. ლევან ბუდაღაშვილთან ერთად. ეთერშია გადაცემა ლიტერატურული გვირაბი. მოკლედ დაგიბრუნდით ისევ ეთერში და ბატონო ვაჟა, მოდი ძალიან რო არ გადავყალოთ ჩვენ მსმენელი და ძალიან რო არ დავამძიმოთ, დავძაბოთ, იქნება ერთი ლექსი წაგვიკითხოთ, შემოგთავაზოთ და შემდეგ უკვე გავაგრძელოთ ისევ საუბარი. მეც კი არა, ორს წავიკითხავთ. იყოს ორი. თქვენ ეთერში იქნება პირველად ესეთ რადიო ეთერში ეს. ძალიან. ამ ლექსს ქვია სამეფო ლაშქრის ვედრება. კლდემაღალას ციხიდან სხვილოს ციხეს გავყურებ, ირანელმა იყიდა მიწა ოქროს საყურეთ, იქით თურქის ტრაქტორმა ქართლის ველი გახაზა, გული ვინც დაუტორა გივი ამილახვარსა, ინდოელი არაბი რუსიც ჩვენ შეგვესია, ხალხმა სული განაბა ელოდება მესიას, იესომა ცხოვარო, ღვთისმშობელო ქალწულო, ერი შენი ცხოვარი იქნებ კვლავ და არწყულო, იქნებ ისევ გადარჩეს იბერიის თავთავი, ველი უფლის განაჩენს ხელაპყრობით სამთავის, არასდროს გავქცეულ ვარ წინაპართა მიწიდან, ვიყავ ბედით ეული, მილხინდა თუ მიჭირდა, ისევ ვაზის ჯვარს კოცნი, თეთრ გიორგის ბედაურს, ღმერთო, ძალა მოგვეცი, ტერს ვუტიროთ დედაო. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. და მოდი პირდაპირ გადავიდეთ, თემატურად გადავიდეთ, გადავალთ შეკითხვით. ამ ლექსიდანვე რომ ჩვენ ვის ვებწვით საბოლოო ჯამში?
ვებრძვით საკუთარ კულტურას, ვებრძვით საკუთარ თავს თუ ვებრძვით ვიღაც გამოგონილ არ არსებულ მტერს. ანუ ძალიან გავრცელდა ამ ბოლო დროს რაღაცა შეთქმულების თეორიები და ამან ისე გადმოინაცვლა ამ ყველაფერში, ამ ლიტერატურაში, ამ კულტურაში, რომ ყველგან რაღაცას ვეძებთ, ყველგან მტერს ვეძებთ, ყველგან რაღაცას ვეძებთ და თან აი ძალიან პარადოქსულია, რომ ერთი მხარეც მტერს ეძებს და მეორე მხარეს აბრალებს და მეორე მხარეც იგივენაირად იქცევა და იგივეს აკეთებს და საბოლოო ჯამში ბატონო ვაჟა, როგორ გონია ვის ვებძვით? ვის ვეძებთ? რა გვინდა საერთოდ რატო ვაკეთებთ იმას ახლა დღეს რასაც ვაკეთებთ ლიტერატურაში? ლიტერატურაში თუ თქვენ ტელეპოლიტიკას გულისხმობთ, რაწოც კეთდება, გიპასუხეთ, ეს არის შეგნებული მიზანმიმართული უცხოეთის ქვეყნებში დაგეგმილი სპეცსამსახურების დაგეგმილი ოპერაცია ქართული ცნობიერების, ქართული სულიერების გასანადგურებლად. აი, აქ მაინტერესებს ეს ცნობიერება რა არის ისეთი, რომ აი ამ ქართული ცნობიერება, გეტყვით. ქართული ცნობიერება, ანუ ქართული ეროვნული იდეოლოგია არის მართლმადიდებლური ქრისტიანული იდეოლოგია. ჩვენ საძებარი არაფერი არ გაგვაჩნია. მე არ ვიტყვი რომ აქ დედამიწაზე მithmesh საქართველოში უცოდველები დააბიჯებენ და აგელოზები დააბიჯებენ, მაგრამ ბუნებრივია ყველა ადამიანი ცოდვიშვილია. მაგრამ ქართული ეროვნული იდეოლოგია ეს არის მართლმადიდებლური ქრისტიანობა, რამაც მოიყვანა დღევანდლამდე ეს ქვეყანა. მაშინ როდესაც ჩვენს გვერდით გადაშენდა უამრავი ერი, ამოწყდა უამრავი სახელმწიფო, აი ამ ორ ზღვას შუა არსებულმა ქრისტიანულმა კუნძულმა საქართველოს მაინც შეინარჩუნა თავის თვით მყოფადობა. და სწორედ ის ღირებულებები, რომელიც ერს გააჩნდა და ჩვენ ევროპასთან რითი ვართ ახლოს? ქრისტიანული ღირებულებებით ვართ ახლოს. ქრისტიანული კულტურის ღირებულებებით და არა სხვა რამეთი. ჩვენ ტერიტორიულად არა ვართ ევროპასთან ახლოს. ჩვენ უფრო აქეთა ვართ აზიისკენ, მაგრამ ჩვენი კულტურული ღირებულებებით, სამწერლო, არქიტექტურული, ჰიმნოგრაფიის, სიმღერის, ცეკვის და ასე შემდეგ კულტურული ღირებულებებით ვართ ევროპასთან ახლოს. აი ამას ებრძვიან. ეხლა კონკრეტულად რომელი სახელმწიფო აქ ერთ სახელმწიფო არ არის? ან რომელიმე კონკრეტული გამოკვეთილი სახელმწიფო რომ აი ეს ებრძოდეს ხმალამღებული, მე ხშირად მithქვია დღეს საქართველოს და საერთოდ ერს ვერ დაიპყრობ ძველი დროსავით მოკაკული ხმლით და შუბების ჩახაჩუხით, ან თუნდაც ავტომატებით და ტანკებით. დღეს ერი უნდა დააჩლუნგო, ცნობიერება გამოურეცხო და ადვილად დაიმორჩილება. ანუ მისი ჰისტოგრამა უნდა დადიოდეს მხოლოდ კუჭზე და იმ რეფლექსებზე, რომელიც ჩვეულებრივ ცოცხალ ორგანიზმს გააჩნია და მეტი არაფერი, ანუ ცნობიერი აღარ უნდა დაუტოვო და მით უმეტეს ეროვნული ცნობიერი არ უნდა დაუტოვო. სამწუხაროდ ჩვენ და სიტუაციაც ისეა შექმნილი, რომ აი ამ ჩვენი სახელმწიფო, ანუ უпростоრად ხელისუფლება, ამას კი არ ებრძვის, რომ თავისი საკუთარი თვითმყოფადობა დაიცვას და ვერ ხვდება, რომ ამით ხდება სახელმწიფოს დეგრადაცია, უკან სვლა. ვის ებრძვის? ჩვენ გვინდა ევროპა. ევროპა ნიშნავს ცივილიზაციას, მაგრამ ცივილიზაცია არ ნიშნავს მამათმავლობას, არ ნიშნავს საკაცობრიო ღირებულებების დანგრევას. აი ამას ვერასდროს ვერ შეეგუება ქართველი ადამიანი. ისევე როგორც თვითონ მსოფლიოც ვერ შეეგუება. ვერც ფრანგი შეეგუება და ვერც ინგლისელი ვერ შეეგუება, იმიტომ რომ ღმერთმა ადამიანის შექმნა ხატად და სახით თავისა. და შექმნა ორი სქესი, მამრი და დედრი, ადამი და ევა. და აქედან მოყოლებული სწორედ იქმნება ოჯახი და საკაცობრიო სიმრავლე მამაკაცის და დედაკაცის ერთად ყოფნით. ამიტომაც ჩვენ ამ ღვთიური ბუნების კანონს უპირველესად უნდა ავსახავდეთ მწერლობაშიც. აი ამ ღვთიურ ნორმას უნდა ვიცავდეთ და არა გაუკუღმართებულ რაღაცეებს. თქვენ ანუ ჩვენ რომლებიც ვართ სიტყვის მსახურები, მე უფრო სიტყვის ოსტატს უწოდებ ხოლმე. ხო, სიტყვის ოსტატი და სიტყვის დიდოსტატი უფრო მაღალი გამოთქმა. მე ვამბობ ჩვეულებრივი სიტყვის
საშუალო დონეზე თუნდაც დაბალი მსახური თუ ხარ მესმის. შენ უფლის ცნებებს უნდა იმსახურებ და იმ ზოგად ღირებულებებს რითიც განსხვავდები შენ ცხოველთა სამყაროსაგან ხო და ამიტომ თუ ამ ხალხს გავყვებით მაშინ ბატონობა გამოდის ისე რომ ასეთი დიდი პრობლემის წინაშე ფაქტიურად ხო აი ზოგადად თქვენ აღნიშნეთ რომ დღევანდელ სახელმწიფოს ნებისმიერ მხარეს დღევანდელ სახელმწიფოს ვეღარ დაიპყრობ ძალი, ტანკით, რა კონკრეტულად ვერ დაიპყრო, უნდა დაიპყრო ცნობიერებით, ხო? ანუ ჩვენ ფაქტიურად აღმოჩნდით მაშინ იმ დროში, იმ პერიოდში, როდესაც ყველაზე დიდი საშიშროება დგას ქვეყნის ყოფნა არ. რა თქმა უნდა. ჩვენ უნდა ავაღიაროთ ეს, ხო? რა თქმა უნდა. მაშინ თუ ამ ხაზს გავყვებით, ხო? მაშინ ყველაზე მეტად გამძაფრებული აი ამ ყველაფერში ვინც უნდა იყოს და რა თემაც უნდა მუშაობდეს, ეს უნდა იყოს ლიტერატურა, ხო? რა თქმა უნდა. იმიტომ რომ აი ჩვენ გვახსოვს ვინ გადმოაგორა, ვინ მოაგორა ჩვენამდე, ვინ მოიტანა ჩვენამდე ეს გორამ ბორგალი და ეს ყველაფერი ეს ქვეყანა ვინ მოიტანა აქამდე, ხო? და ერთი მომენტი ეს რატო ახდება ასე ზაფრად აღქმა ამ ყველაფრის? აბსოლუტურად სწორი შეკითხვა და მესმის თქვენი ერთი პატარა ესეთი ექსკურსი. მე-17 საუკუნეებში და 19 საუკუნის ბუნებრივია მიმოწერის საშუალება იყო წერილი. ხო? აი უსტარი გაუგზავნა, ეს მარტო შეყვარებულები კი არ უგზავნდნენ, არამედ მიღებული ფორმა იყო. მე-20 საუკუნეში შემოვიდა ნელ-ნელა ტელეგრაფი, ტელეფონი და შესაბამისად ამ ნაწერმა დაკარგა თითქოს თავისი დანიშნულება და აზრი უფრო ინფორმაციის კომპაქტური და გადაცემის სისწრაფე მაღალია. დღეს როდესაც ინფორმაციული ტექნოლოგიები ძალიან მაღალია, უპირველესი არის კომპიუტერი და ინტერნეტი და ტელევიზია, ხო? რომელიც უწევს აგიტაციას და პროპაგანდას ჭეშმარიტ თუ არაჭეშმარიტ ხელოვნებას. ანუ ეს ყველაფერი რეკლამის ბრალია, არასწორად. რა თქმა უნდა. დღეს მე კიდევ ახსენე და არ მინდა ეხლა ისე მე მაგ ერთი ლექსია ეხლა არ წავიკითხავ აქ ტელემეძავები ქვია ამ ლექსს, მაგრამ არ წავიკითხე ეხლა ამ ეთერში, იმიტომ სხვა ეთერში მაგ წაკითხული და კიდე სხვა დატვირთვა აქ ამ ლექსს. ჩვენი ტელეარხები მიუხედავად იმისა, რომ იცავდნენ ეროვნულ ღირებულებებს, ანტიქართულ პროპაგანდას ეწევიან ყველაფერში. ეს შეეხება ქართულ ცეკვას, ქართულ სიმღერას, ქართულ მწერლობას, ქართულ ლიტერატურას, ქართულ ლექსს, დააკვირდით ქართულ სიმღერას. მე მქონდა ერთი წერილი და აღარ დავბეჭდე მე ესეთი სათაური იყო ქართული შოუ ბიზნესის მამებს, პაპებს, დედებს და ყოველთა სირთასირი, სულხან-საბას ლექსიკონის განმარტებით არის ჩიტი, მომღერალი ჩიტი. სადაც წერდი რომ ქართული ლექსი და საერთოდ ლექსი არის სიმღერის ხერხემალი. რატო გვაქვს ის ძველი სიმღერები და თუნდაც იგივე საბაძის, ლაღიძის და სხვა შორს აღარ გადავდივ. ეს რატოა ესეთი პოპულარული? ან რამდენი საუკუნეა რომ შენ ხარ ვენახს დავწევ გუგუნებს და ეს არის შედევრი, ან ვეფხის და მოყმის ბალადა, ხო ეს ხალხური, ხო მე მიხა ხელაშვილის დამუშავება. ამდენი საუკუნეები გაძლოა რა. იმიტომ რომ ლექსია ძლიერი. შენ რო ლექსში დაწერ, მოდი აიწიე კაბა და ვაშლის გამყიდველოდაშე დამპალო და აბა რაღაცია ლაპარაკი კაცო. შენ მაშინ სიტყვის მსახური კი არა ხარ და უფლის მსახური კი არა ხარ. უფლის მცნებების წამბილწველი ხარ და აი ეს უნდა ესმოდეს იმ ხალხს. მე ესეთი ხალხი გამოყავს არ ჩამოთვლი ამ ტელეარხებს და აი ეს არის ტენიან პრემიებს გამოყავ ჯიურიში არიან ვითომ რა ამ დროს აი შეიძლება მიყვარს ხოლმე ამისი თქმა და მინდა ამ ეთერში თქვა იაპონია პატარა საქართველოს დიდი ქვეყანაა მაგრამ პატარა ქვეყანაა მსოფლიო მასშტაბით იაპონიამ ბოლო 2 საუკუნე უძლიერეს შემოტევებს გაუძლო ჩინეთის, რუსეთის და ბოლოს ამერიკის, მოგეხსენებათ ხიროსიმას და ნაგასაკის დაბომბვა ატომური ბომბების. შექმნა მსოფლიო დონის ინფორმაციული ტექნოლოგიები. შექმნა მსოფლიო დონის ლიტერატურული შედევრები. იასუნარი კავაბატა თუ აკუდაგავა თუ რიონესკუ და ეს თელი ისა რა ქვია. თელი პლიადა.
დაარსა პრემიები აკუტაგავასი ამისი დაარსა იაპონური სამწერლო სკოლა და უბრალოდ მაგალითი ჩვენ ქართველებმა რო ჩვენი ისტორიული მამაპაპური საჭიდაო ჩოხა მოვისროლეთ და სადღაც აბლაბუდაში თუ ნახერხში გდია და ყველა მივიწყა იაპონიამ თავისი ეროვნული ჭიდაობის ფორმა კიმანო ისი აიტაცა ეროვნული ჭიდაობის ეს სახეობა რომ თენ მსოფლიოს მოსდო დღეს მსოფლიოში არის ძიუდოს ფედერაციები და ტარდება მსოფლიოს ჩემპიონატები ევროპის ჩემპიონატები აი ეს არის დამოკიდებულება აი ეს არის სახელმწიფო პოლიტიკა ასევე შევხედოთ ისრაელს ებრაელებმა როგორ შექმნეს როგორ შეაკოწიწეს ფაქტიურად უდაბნოში თავისი სახელმწიფო მე მიხარია რომ აი ხო და ასეთ მაგალითებს უნდა ჩვენ როდესაც ამხელა ტრადიცია გაგვაჩნია როდესაც გაგვაჩნია საყდრისი რომელსაც ვანგრევთ სამწუხაროდ და გამოდის ჩვენი კულტურის ვაი მინისტრი და არა აქ ესე იგი ოქროს მოპოვება არ ხდებაო როდესაც თუ ყველაფერსში ბაძავთ ევროპას აგერ ევროპელი მეცნიერები გვეუბნებიან ხო იგივე ჰანსენი გერმანელი თქვათ არქეოლოგიის ინსტიტუტის დირექტორი და სხვები რომ ეს არის სოფლიო კულტურის დონის ძეგლი აქ დაუჯეროთ ევროპელებს ხელი არ დაადოთ ხალხო აქ არ უჯერებთ მე მინდა ჩემი აზრი დავაფიქსირო ამ ევროპასთან დაკავშირებით და ევროპას რაში მიუყვეთ და რაში არ მიუყვეთ ამას წინათ უბრალოდ სპეციალურად დავჯექი და ვეძებდი ინფორმაციებს და აი უბრალოდ ბოლოს შოკი მივიღე იმნაირ რაღაცებს წავაწყდე რა რომ გავიძახით ევროპას ვიძახით ევროპას ევროპა გვინდა ყველაფერში ამას ხედავთ ყველაფერში აქეთკენ მივიწევთ და უბრალოდ მე შედარებისთვის ასეთი შედარება გავაკეთე რა რომ ჩვენგან ზუსტად 5 წუთის სავალზე არის ილია ჭავჭავაძის ძეგლი. ზუსტად 5 წუთის სავალზე არ ჭირდება 5 წუთი ფაქტიურად მანქანით, ხო? საგურამოში. და არის ინგრევა და უბრალოდ ესპანეთში ნახე სერვანტესის მონუმენტი, რომელიც არის იმხელა შენობა საქართველოში მართლა არ დგას. მე დავბეჭდე სხვათა შორის 2-3 თვის წინ ინტერვიუ და 1 წლის წინ გადაცემა მქონდა ტელევიზიით. თქვი რომ აი როცა მოვიდა ეს ახალი საოცნებო ხელისუფლება რომ აი ეს არის თქვენი დამოკიდებულება ეროვნული ღირებულებების საქმეში მაგი ზუსტად ეგ მინდოდა მე თქვა რომ მე მინდა ეს მამის ძეგლია ესე იგი რომელსაც ტრასიდან ჩაული აული ყოველ იმაზე მოსრული გაუბედურებული ჩიტების სკორიდან სავსე გაუბედური ეხლა მადლობა ღმერთს აგერ თბილისი თურმე უნდა დავქსელოთ იმით რა ქვია Facebook-ზე გამოჩნდნენ ადამიანები ახალგაზრდები რომლებსაც აქვს პროექტი და აი ეს არის ჩვენი დამოკიდებულება ეროვნული სადმი ეს ერთი ეროვნული სადმი დამოკიდებულება და ამის პარალელურად ანუ ქვეყანაში შემოდის ყოველდღიურად ფაქტურად რაღაც ახალი ინოვაცია რაღაც ახალსვეცნობით ხო ამის შემოდინება ხდება ძალიან დიდი რაოდენობით ხო მე მინდა პარალელი გავაკეთო ძალიან ესეთი ახლო პარალელი მინდა გავაკეთო აი ამ ინოვაციების სიახლეების შემომტანებს შორის იყვნენ თავის პერიოდში თავის დროში ყველაზე დიდი ინოვატორები იყვნენ მაგალითად დიმიტრი ყიფიანი ილია ჭავჭავაძე აკაკი წერეთელი გიორგი ერისთავი ეს ადამიანები რომლებსაც შემოქონდათ იგივე ევროპიდან რო ავიღოთ იგივე ევროპიდან დანარჩენი სამყარო ეს ხალხი იყო განათლებული და ეროვნული ხო და აი შემოქონდათ რაღაც ახალი ქვეყანაში ხო დღესაც იგივე ხდება ხო ფაქტიურად რომ რაღაც ახალს ვიღებთ ჩვენ ხო აი ის ბადე რომელშიც უნდა გაიცხრილოს და რომელიდანაც ჩვენთან უნდა მოვიდეს უკვე დამჯდარი დაყენებული აი ესე ვთქვათ ღვინო ანუ ის ბადაგი რა ის ყველაფერი აი ამ ყველაფერს ხელს ვინ უშლის რატო ხდება ასე რა უბრალოდ ეს მე კი ვიცი უბრალოდ ზოგადად წარმოადგენა მაქვს რატომაც ხდება მაგრამ იქეთკენ მივდივარ მაინც რომ პირდაპირ გეტყვით ოთხზე რომელსაც შენ ზიხარ იმის პირდაპირ გეტყვით ხო ჩამოვარდები რა ფაქტია ხო პირდაპირ გეტყვით უცხოური ქვეყნის სამსახურებს ნაყიდი ყავთ ჩვენი ქვეყნის ხელისუფლება და ხდება ის რომ ქართველი ერის გენოციდი მიდის გამოუცხადებელი ომით რომ შემოდის დაბინძურებული ეკოლოგიურად ბინძური პროდუქტი ეკოლოგიურად ბინძური საკვები არ არის კონტროლი ასევე მედიკამენტებზე არ არის კონტროლი გარემოზე რა წყავს ვსვავთ რა ჰაერს ვუნთხავთ რა ნიადაგია ჩვენს გარშემო ის რომ ონკოლოგიური დაავადებები გრიპივით გაიზარდა ის რომ ბავშვებში სიკვდილიანობა მსოფლიოს ქვეყნებში უკანასკნელი გონი მე-300 ადგილზე ვართ ერთ-ერთ ბოლო ადგილზე ვართ და ასე შემდეგ ეს არ აწუხებს ხელისუფლებას არა აქვს პრობლემა ქართული ხალხის ბიუჯეტიდან როცა 150 ლარიანი პენსია აქვს
უბრალო მოქალაქეს თვითონ 40,000 და 50,000 ლარი აიღოს ხელფასი და პრემია. აი ეს უნდა ითქვას. ამიტომაც პირდაპირ უნდა ითქვას, ეხლა აღარ არის დასამალი ქვეყნის ყოფნა არ ყოფნაზეა და მას მწერალი ძალიან მწვავედ გზნობს. აი იცი როგორ მწვავედ? მე არ ვიცი ეხლა პირდაპირ მინდა ეს კითხვა დავსვა ბატონო ვაჟა. ის მწერლები რომლებიც აღიქვამენ რომ საკუთარ თავზე უნდა აიღონ ეს ყველაფერი, საკუთარ ზურგზე უნდა გადაატარონ ეს ყველა, საკუთარ გულზე უნდა გაატარონ და ბოლო ილიასავით მიყურადებულები უნდა იყვნენ, ხო? ამ მაჯისცემას, ხო? რატო არ ჩანა? სად არიან? აი პირდაპირ მინდა ეს კითხვა დავსვა, იმიტომ რომ ფაქტია, რომ მომძლავრებული ძალა უფრო მეტად ჩანს, ვიდრე ის ძალა, რომელსაც შეუძლია მართლა რაღაც შეცვალოს, გააკეთოს და რაღაცა გამოასწოროს, ხო, სიტუაცია და ასე არ დაამძიმოს, ხო? ეს ეროვნულ მწერლებს კი პასუხებთ. ეროვნულად მოაზროვნე მწერლებს დახშული აქვს საინფორმაციო საშუალებები, არც ერთი ტელეარხი მათ ეთერში შეიძლება სამწამიან სიუჟეტში გამოაჩინონ სადღაც. ის რომ აი ესე როგორც მე და თქვენ საუბრობთ დინჯი საუბარი ლიტერატურაზე, ცხოვრებაზე, ხელოვნებაზე, ეროვნულ პრობლემებზე გამორიცხულია. აი ასეთ ეროვნულ მწერლებს არ დაუძახებენ, მაგრამ იმ მწერლებს, რომლებიც გაუგუღმართებულ სექსზე, რომელიც ქართველი კაცის დეგრადაციაზე, მათხოვრობას და ამაზე დაწერს, იმას დაუთმობენ შოუებს, დასვავენ ჟიურიში, ჩართავენ ათასნაირ პროექტებში და ასე. ეს არის შეგნებული ანტიქართული სახელმწიფო პოლიტიკა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ და არ მწვენია, იმიტომ რომ ხვალზე ჩემი ინტერვიუები დაიბეჭდება და იბეჭდება და მithქვია მარტო ამ ეთერში არა, ტელევიზიის და ყველა ეთერში. ამიტომაც დღევანდელი ხელისუფლებაც ისევე როგორც სააკაშვილის ბანდა არის მოსყიდული უცხო სახელმწიფოების მიერ, რომელთაც სჭირდებათ საქართველოს მარტო ტერიტორია და არა ჩვენი ეროვნული თვითმყოფადობა, არა ჩვენი წინაპრების ძვლები, გორგასალი იქნება ეს თუ აღმაშენებელი, მათ სჭირდებათ მარტო ტერიტორია და სამწუხაროდ დღემდე საქართველოს სათავეში ვერ მოვიდა ქართულად მოაზროვნე, განათლებული, მართლმადიდებელი ხელისუფალი, რომელიც მიხვდება, რომ შენ ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყნის შვილი ხარ და უფალმა მოგანიჭა ეს დიდი მისია. მათ წარმოდგენა არ აქვთ, რომელ ქვეყანაში არიან. აი ეს არის ჩვენი უბედურება. მოდი ლექსს წავიკითხავ, აღარ გვინდა დავამძიმეთ ისედაც მაყურებელი. ძალიან კარგი იქნება. ამ ლექსს სხვათა შორის ეს ლექსიც მიტინგზე მაქვს წაკითხული, აი სააკაშვილის ხროვა როცა იყო მაშინ, დიდი მიტინგები რო იყო 26 მაისს. ლოცვა რუსთაველზე. ვიცი ღამე, ცუდად გძინავ შფოთავ, ხან საკუთარ თავს უწყრები ბრაზით. რუსთაველზე ვნახე წუხელ შოთა, გვერდით ედგა მეფე ფარნავაზი, ილიას და წერეთელის ძეგლთან თერგდალეულ ერის მამებს შევხვდი, ვაჟა არ ჩანს, დავაპირე მეთქვა და შეირხა მთაკაცივით ვერხვი, გურამიშვილს მხარში ედგნენ ლეკნი, უფიცავდნენ ერთგულებას ყონახს, სჭექდნენ სამას არაგველთა ლეკვნი, არ ვიქნებით არავისი მონა, აქ სრულიად საქართველო იდგა, წმინდანები ირგვლივ ფენდნენ ნათელს, დავით მეფე დიდგორულად მედგრად, კვლავ ბრძოლისკენ მოუხმობდა ქართველს, გაბწყინებულ ივერიას ვხედავ, თეთრ გიორგის, ქაშუეთის კართან, ქრისტეს ლაშქრის, სწორუპოვარ მხედარს, კვლავ იფარავს, ღვთისმშობელის კალთა, ვიცი ღამე, ცუდად გძინავ შფოთავ, ხან საკუთარ თავს უწყრები ბრაზით, სვეტი ცხოველს ჯანგი გადაშორდა საქართველოს ღვთის ბეჭედი ასის. ძალიან დიდი მადლობა ასეთი და ერთ ლექსსაც წავიკითხავ. კი ბატონო, კი ბატონო. სიყვარულზე ამ ლექსს ქვია. ისა სიყვარულზე მინდოდა ერთი შეკითხვა დამესვა, რატომ არის ამდენი უსიყვარულობა დღევანდელ ლიტერატურაში? ეს ძალიან ისეთი თემაა. არ ვიცი, ჩემ პოეზიაში ამას ვერ იპოვეთ რა. არა, ზოგადად ვიძახი, რომ დღეს იმიტომ რომ ადამიანებს იცი რა, ნათელში იყო დიდი ჭაბუ ამირეჯიბი, ცოცხალი იყო და თამარ ჯავახიშვილმა ჭაბუას ცოცხლეში ესეთი ლექსი დაწერა, ჭაბუასთან საუბრის დროს, იმიტომ მე ჭაბუას რეკომენდაციით მიმიღეს წერელთა კავშირის წევრად მუხრან მაჭავარიანებმა და ესეთი ბოლოს ტრიქონებია, აი როცა ჭაბუა ცოცხალი იყო და ქალბატონმა თამარმა წამეკითხა თავის ეს ლექსი. ეხლა მინდა გავაჟღერო, იმიტომ რომ ჩემი დედობილია ქალბატონი თამარე და
საოცარი რამე გჭირსო ქართველებს ეს მაოცებს და ეს მიკლავს გულს როგორ გვიყვარს საქართველოს ქართველებს ერთმანეთი კი რა რიგად გძულს აი ესეთი დაახლოებით ესეთი ლექსი კარგია ამ ჩემ ლექსს წავიკითხავ ამ ლექსს ქვია სატრფო და ფიროსმანი კი არ გძინავს გსურს სამყაროს გაექცე გაერიდო დარდებსა და პრობლემებს მიდი ისევ იმერეთი გალექსე სანამ ტყემლებს ქარით დააობლებენ ფიროსმანზე ცხოვრობ ფიროსმანივით სიღარიბეს გძნობ საკუთარ მალებზე გესიზმრება ნიკალაპურ მარილით თაწმინდაზე თავის საფლავს დაეძებს კი არ გძინავს გსურს სამყაროს გაექცე ნუ დამტოვებ გევედრები იყავ რა მოდი ისევ ფიროსმანი გალექსე ჩვენს ქუჩაზე მობარბაცე ნიკალა დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა ლექსებისთვის და მოდი ბოლოს ისე რო არ დავამძიმოთ ყველაფერი და ესე მძიმეთ რო არ დავტოვოთ უიმედოთ რო არ დავტოვოთ მსმენელი ხო თქვენ გამოსავალი რა თქმა უნდა ჩანს და ვიცით რა შეიძლება რადგანაც ვიცით ვინ არის ჩვენი მტერი და რა ხდება უკვე გამოსავალი ჩანს აქამდე არ ლაპარაკობდა ქართველი ხალხი ამაზე კი გეთანხმებით მაგაში და უბრალოდ მე მინდა არასდროს ეს არ გამიგეთებია და რატომღაც ახლა ვინაიდან ეს გადაცემა არის საავტორო და ვინაიდან ჩემი საავტორო გადაცემა არის უხეშად დავარღვე რაღაც წესებს და გამოვიყენებ ამ უფლებას და მე მინდა ერთი ლექსი დავასრულო დღევანდელი გადაცემა რომელი ლექსიც ჩემთვის ჩემი აზრით ასახავს აბსოლუტურ რეალობას და რომელი ლექსიც არის იმედიც რა რომელი იმედითაც ალბათ გავალთ ყველანი ამ გვირაბიდან რა ლექსი არის ასეთი რა გაცრეცილ ქალაქში ნაცრისფრად აცვიათ და სულ არ ცდილობენ გაცვალონ ფერები ნაცრისფერ ქალაქში მზე გაუძარცვიათ მთვარეს მოუღერეს ბოროტი ხელები ეს არის ქალაქი სადაც არ ცხოვრობენ ბავშვები აქ მხოლოდ დიდები ჩნდებიან ქალაქი სადაც მუდმივად ომობენ და მაინც გმირებად ვერასდროს კვდებიან არ ცნობენ სიხარულს და მხოლოდ სიძულვილს უდგამენ ტახტრევანს და უყვართ ვნებები ყველა ერთნაირად დასცინის სიყვარულს ქალაქში უცხოა ღვთიური მცნებები ეს არის ქალაქი სადაც გაზაფხული ზამთარს შეატოვეს შიშველი ხეებით ქალაქი სადაც უფალი მოკლეს და მასვე შეაწმინდეს სოდვილი ხელები აქ ნახავთ სადგურებს ქუჩებს და შენობებს ხალხით გადავსებულს და მაინც უკაცურს ცა გაანადგურეს სიწმინდე მშივრებმა წინ კი არ მიდიან არა სულ უკან სულ ჩაშავდა ქუჩები ღამე ნადირივით დაძრწის და დაეძებს ადამის ნაშიერს გამხმარი ტუჩებით ნასროლი სიტყვები მოდი დამიმონე სისხლი მომაშიე იფეთქა წოდებმა გომორას მოდგმაში და ქალაქს დაატყდა სიბილწე შიშველი და უცებ ამდენი შეშლის ბოდვაში ბავშვის ხმა გაისმა უფალო გვიშველი ეს ლექსი იმიტომ წავიკითხე რომ ჩვენი ყველაზე დიდი იმედი ჩვენი მომავალი თაობაა და მინდა ესეთი მოწოდებაც გავაკეთო რომ მომავალ თაობას გაუფრთხილდეთ მომავალ თაობას მივაწოდოთ ჯანსაღი საზრდო და ჩვენ აუცილებლად გავალთ ამ გვირაბიდან რომელი გვირაბის გავლასაც დღეს შევეცადეთ ბატონ ვაჟა ოთარაშვილთან რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა ბატონ ვაჟა მობრძანებისთვის და მოკლედ შევხვდებით შემდეგ კვირას გადაწყვეტილი გვირაბი კარგად ბრძანდებოდეთ და მინდა კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღვნიშნო ჩვენი სპონსორი არის თურქული ტანსაცმლის ბრენდი სარარი ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ამ ადამიანებს და ამ ჯგუფს კარგად ბრძანდებოდეთ ნახვამდის რა გითხრათ რით გაგახავთ Ani, bani, da gani, da dani, zani, da tanda, tantani, kani, da lani, da mani, da me. Ღმერთო, მაპატიე, აპათია. რაც კი მაბადია, მაპატია. მოდი ჩამხედე ამ თვალებში, შიგნით ტბებია. ჩაღამებული ყურები, მყუდრო დღეებით. ზღვის სიშორეში შუაღამის ვერტ შემდგა ხარ, თან ხარ, თან არ ხარ, ქვა ხარ და ქვაში ხმა ხარ და გავხარ აღმავალ ლოცვას, რომელსაც ამხელ და რომლის დროსაც ტანიდან გახვალ შენ, იმ ხელა ხარ და რა ხარ, ხშირი ცრემლების მალვა უმძიმდა მეტად, რადგან შეიგრძნეს ამ ქალის ხვედრი, რომელიც იყო მოკლულის დედა,
მოკლული იყო დღეს ჯვარზე ღმერთი. ლიტერატურული გვირაბი. გამოვყვებით ყოველ კვირას. საღამოს 8 საათზე. ახლა ეს გრძნობა უფრო მეტია. ახლა ქარები არ ხევენ ტირიფს. მე შენ გიამბობ ერთ ტრაგედიას და როგორც ბავშვი დავიწყებ ტირილს. მაცილო მე თქვენს ახლო სიკვდილს ვეგებები, რომ მეფე ვარ. და პოეტი და სიმღერით უდები. გამოვყვებით ყოველ კვირას. საღამოს 8 საათზე. ლევან ბუდაღაშვილის საავტორო გადაცემა ლიტერატურულ გვირაბში. გვირაბში, რომლის ბოლოსაც ჩანს სინათლე.